ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის რიგით 54 შეხვედრა გაიმართა დღეს ერგნეთში. შეხვედრა 6 საათის განმავლობაში შესვენების გარეშე მიმდინარეობდა. ქართულმა მხარემ უკანონოდ გაკავებული მოქალაქეების და უგზო-უკლოდ დაკარგულების, ასევე საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე რუსული სამხედრო ტექნიკის უკანონო გადაადგილების საკითხი დააყენა. შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა კონფლიქტის ზონაში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ახალგაზრდის დავით ბაშარულის ექსპერტიზის დასკვნის გასაჯაროება იყო. მაკაკო ჭლამაზაშვილი დეტალებით. ერგნეთში დღეს გამართულ შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ახალგაზრდის დავით ბაშარულის საქმე ცხინვალის დე-ფაქტო მილიციის მიერ გამოძიებულია და ბაშარულის გარდაცვალებისა და ექსპერტიზის შედეგების საქმეში, რომელსაც გარდაცვლილის ოჯახს ორკვირაში გადასცემენ, უკვედევს. დავით ბაშარულის საქმესთან დაკავშირებით დე-ფაქტო ცხინვალის ხელისუფლების წარმომადგენლებმა განგვიცხადეს, რომ საგამოძიებო საქმიანობა დასრულებულია, ექსპერტიზის შედეგები მოთავსებულია საქმეში და ორი კვირის განმავლობაში გარდაცვლილის მშობლებს მიაწვდიან აღნიშნულ მასალებს. შეხვედრაზე მხარეებმა საოკუპაციო ხაზთან უსაფრთხოების მხრივ არსებულ ვითარებაზეც იმსჯელეს. გარდა ამისა, უგზო-უკლოდ დაკარგული ადამიანების საკითხი და მართულ ხართების გავლების შედეგად გამოწვეული ის პრობლემები განიხილეს, რაც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს. საუბარი შეეხო პირობით საზღვართან ახლოს რუსული სამხედრო მძიმე ტექნიკის გადაადგილებას, რაც ოსურმა მხარემ არ დაადასტურა. რაც შეეხება ჩვენს მიერ წარდგენილ ფოტომასალას, მასზე სრულად არის აღბეჭდილი რუსეთის ფედერაციის მძიმე ჯავშან ტექნიკა, რომელიც გადაადგილდებოდა საოკუპაციო ზოლის მიმდებარედ გორის რაიონისკენ. აღნიშნულთან დაკავშირებით დე-ფაქტო ცხინვალის ხელისუფლება არ ჩართულა ამ საუბარში რუსეთის ფედერაციის მესაზღვრემ გააკეთა კომენტარი, რომელმაც უარყო აღნიშნული ფაქტი. ქართულმა მხარემ აღნიშნა, რომ გადაადგილდებოდა ჯავშან ტექნიკა, მაგრამ რეალურად ეს იყო საველე სამზარეულო. ხარებმა განიხილეს ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ ჯონჯოლის მოახლოებულ სეზონთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული საზღვრის გამკაცრების საკითხიც. ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების ფარგლებში მომდევნო შეხვედრა 25 მაისს გაიმართება.